ის რაიონის სოფელ საწულუკ იძეოში ოკუპირებულ აფხაზეთში წასულ ახალგაზრდებს ეძებენ. ოჯახის წევრების ინფორმაციით ლევან ბუღაშვილი და ზურაბ შუანგირაძე გალში თხილის აკრეფად მიდიოდნენ, ისინი სავარაუდოდ ენგურის ხიდზე დააკავეს. ახალგაზრდები 5 ოქტომბერს წავიდნენ, ოჯახმა კი ინფორმაცია მათი დაკავების შესახებ 11 ოქტომბერს შეიტყო. მოთხოვნის გამგეობას და პოლიციას მიმართეს, თუმცა დამატებით ინფორმაცია ამ დრომდე არ მიუღიათ. ოჯახი ხელისუფლებას დახმარებას თხოვს. ლევანი ბუღაშვილთან ერთად წავიდა სამუშაოდ. გადავიდა ენგურის ხიდი, ქვია თუ რა ქვია, არ ვიცი ახლა მაგი კიდე და ავტობუსში როგორც გადასულა არიან და უკევიან იქვე. უკვე მეორე გადასვლა იყო ჩემი მეუღლის, 5-ში გადავიდნენ კვირას დილით და მის მერე ზუგდიდში რო ჩავიდა სადგურში, მაშინ მქონდა ინფორმაცია, ნუ ჩავედითო და მის მერე არანაირი ინფორმაცია არ მაქვს. ვინზე იყონა, რუსმაზე იყონა თუ აფხაზმაზე იყონა, მაინც ჩვენ არ ვიცით. დაგვირე 5-ში არის გადასული ეგენი და ჩვენ გევიგეთ 11-ში.